მოგესალმებით. დღევანდელი პირველი ჩვენი ვიდეო სიუჟეტის თემა იქნება AR-15 სისტემის იარაღები. კონკრეტულად ის ხელმისაწვდომი მოდელები, რომელიც დღეს იყიდება საქართველოში და ჩვენ შევეცდებით მოგიყვეთ თქვენ რას მივაქციოთ ყურადღება ასეთი იარაღის არჩევისას, რა არის მნიშვნელოვანი, რა არის უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ თქვენ გაგიადვილოთ სწორი არჩევანის გაკეთება. უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა, იარაღს მოხსნილი აქვს ჭიდი. წმუნდებით რომ სავაზნეც არიელია, მათ შორის წმუნდებით ვიზუალურად იარაღი მზად არის დემონსტრირებისთვის. AR-15 შედგება რამოდენიმე ძირითადი ნაწილისგან. ეს არის, რა თქმა უნდა, ლულა, ზედა რესივერი, სადაც არის საკეტი მოთავსებული, ქვედა რესივერი, სადაც მოთავსებული არის დამტვერსასლეტი მექანიზმი, ეგრეთ წოდებული receiver extension-ი, ან რასაც ჩვენ ასევე ბუფერის მილს უწოდებთ, რომელშიც არის მოთავსებული ბუფერი და მაგდება Z კონდახი. საქართველოში ამ სისტემის იარაღი არის წარმოდგენილი, შეიძლება ითქვას, ძირითადად ორი ჯგუფით. ერთი არის იარაღები, რომლებიც აწყობილი არის ადგილზე, სხვადასხვა დეტალებისგან, მათ შორის შეიძლება იყოს საზღვარგარეთიდან ჩამოტანილი იარაღი, რომელიც ბევრი მწარმოებლის დეტალებისგან არის აწყობილი, ანუ არ არის ქარხნულად აწყობილი იარაღი და რა თქმა უნდა არის ქარხნულად აწყობილი იარაღები, რომლებიც თავისთავად იყოფიან რამოდენიმე ჯგუფად. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ფასის მიხედვით საბაზისო მოდელები, ყველაზე მარტივი მოდელები, რომელთა ფასი თქვათ ამერიკაში იწყება $600-700-დან, მაგას ასევე entry level-ს ეძახიან, ანუ ყველაზე მარტივი, ყველაზე საბაზისო კომპლექტაციის მქონე იარაღები და რა თქმა უნდა, უფრო ძვირადღირებული მოდელები, მათ შორის სპეციალიზირებული მოდელები, რომლებიც შექმნილი არის ზუსტი სროლისთვის, სამხედრო ტაქტიკური თავდაცვითი გამოყენებისთვის, ან რამე სროლის დისციპლინებში მონაწილეობის მიზნით. თავისთავად ცხადია, ძირითადი განსხვავებელი მათ შორის არის საბოლოო მომხმარებლისთვის ფასი, როგორც უკვე გითხარით, შეიძლება იწყებოდეს $600-700-დან ახალ ქარხნულ იარაღში და ადიოდეს $3000-მდე და პრინციპში თუ ლაპარაკი არის სპეციალიზირებულ სპორტულ იარაღზე, ბიუჯეტი მან პრაქტიკულად შეზღუდული არ არის. რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანი მზად არის დახარჯოს თავისი სიმწვით ნაშოვნი ფული რაღაც იარაღზე, პირველი შეკითხვა რაც მას უჩნდება, რაც მას შეიძლება რომ გაუჩნდეს, რამდენად ხარისხიანი არის იარაღი, კონკრეტულად კიდე რამდენად ხარისხიანი არის ლულა და რამდენად რესურსიანი არის ლულა. თვითონ ლულების თემას რაც შეეხება, ჩვენ შეიძლება გადავიღოთ 2 საათიანი ვიდეო, სადაც მიმოვიხილავთ სხვადასხვა ლულის დამზადების ტექნოლოგიებს, თვისებებს და მათ გამოყენების სფეროებს, მაგრამ ჩვენ შევეცდებით მოგიყვეთ რაც შეიძლება მოკლედ იმ ძირითადზე, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, როდესაც თქვენ ასე ვთქვათ მოგიწევთ რაღაც არჩევანის გაკეთება ან კონკრეტული იარაღის შეფასება. თუ რა თქმა უნდა თქვენ გექნებათ ესეთი მოთხოვნა, რომ ჩვენ დეტალურად მიმოვიხილოთ რამე თემები, მოგწერეთ კომენტარებში და ჩვენ დიდი სიამოვნებით გადავიღებთ ამაზე ვიდეოს და უფრო დეტალურად მოგიყვებით ამის შესახებ. რაც შეეხება ლულებს AR-15-ას, აქ ამ შემთხვევაში არის შეიძლება დავყოთ ეს ლულები სამ ძირითად ჯგუფად, ეს არის შავი ლულები, დამზადებული 51-40 და 51-50 მარკის ფოლადებისგან. ძირითადი გამოყენება ამ იარაღების არის ნახევრად ავტომატური სამოქალაქო კარაბინები, გათვლილი ნადირობისთვის, სპორტისთვის, თავდაცვისთვის, როგორც წესი ბიუჯეტური მოდელები იყენებენ ამ ფოლადისგან დამზადებულ ლულებს. შემდგომ არის ამ მარკებისგან დამზადებული ქრომირებული ლულები, სადაც ლულის არხი ქრომირებული არის და სავაზნე. ეს მეტწილად გამოიყენება პოლიციურ თავდაცვითი იარაღებში, სამხედრო იარაღებში, სადაც თავისთავად ცხადია მოთხოვნა არის იმ თვისებებზე, რა თვისებებსაც ასე ვთქვათ ანაპირობებს ქრომის გამოყენება ლულის არხში, ეს არის დაცვა კოროზიისგან, დაცვა ნესტის ზემოქმედებისგან, კოროზიული ვაზნებისგან, საიმედო მუშაობა გართულებულ პირობებში და შემდეგი მესამე ჯგუფი არის უჟანგავი რკინისგან დამზადებული ლულები და უჟანგავი რკინისგან დამზადებული ლულები მეტწილად გამოიყენება სპორტულ შეჯიბრებებში. მიზეზი ამისი არის არა თვითონ ამ რკინის თქვათ გამძლეობა ან უკეთესი სიზუსტე ან ესეთი რამე, უბრალოდ უჟანგავი რკინისგან დამზადებული ლულები უფრო დიდხანს ინარჩუნებენ თავის სიზუსტეს და უფრო დიდხანს, უფრო მეტი ვაზნების გასროლა შეიძლება ასეთი ლულიდან, ისე რომ ხარისხის სიზუსტის დეგრადაცია არ მოხდება. ფასებიც შესაბამისად არის შესაბამისად ნაწილდება 51-40, 51-50 შავი ლულები ღირს შედარებით უფრო იაფი და როგორც წესი ყენდება უფრო ბიუჯეტურ, უფრო საბაზისო ტიპის იარაღებზე. ქრომირებული ლულები ყენდება სამხედრო იარაღებზე, პოლიციურ იარაღებზე და შესაბამისად ცოტათი უფრო ძვირი იარაღებზე და უჟანგავი ფოლადისგან დამზადებული ლულები როგორც წესია ყენდება ისეთ იარაღებზე, რომლებიც განკუთვნილია რაიმე სპორტულ შეჯიბრებებში მონაწილეობისთვის, სადაც სიზუსტე არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. ცალკე მინდა შევეხო ესე ძალიან პოპულარულ თემას ჩვენთან საქართველოში, არის ლულის ქრომირების თემას. რატომაც მე ხშირად ვაწყდები ხოლმე ისეთ აცს, რომ თუ ლულა ქრომირებული არ არის, ის არის ცუდი. ეგ რა თქმა უნდა არ არის სწორი და ეს გამომდინარეობს ხო გეუბნებით იმ
მოდით ასე ვთქვათ, ტრადიციებიდან, რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, წლების განმავლობაში ჩვენთან გამოიყენებოდა კოროზიული ვაზნები, შესაბამისად ეს ვაზნები გამოიყენებოდა შეიარაღებულ ძალებში, სამართალდამცავებში და ჩვეულებრივ ასე ვთქვათ ადამიანებში და აქედან გამომდინარე თავისთავად ცხადია, თუ ადამიანი სათანადო თავის იარაღს არ ულიდა, არაქრომირებული ვთქვათ ესვეტე, არაქრომირებული მოსენის სისტემის შაშხანა სწრაფად იწყებდა ჟანგვას და გამოდიოდა მწყობრიდან, მაშინ როდესაც ქრომირებული იარაღი შედარებით უფრო ნაკლებად პრეტენზიული იყო წმენდასთან მიმართებაში, თუმცა დამერწმუნეთ, ქრომი არ არის აბსოლუტური დაცვა, თუ თქვენ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში იარაღი არ გაწმინდეთ, იცროლეთ კოროზიული ვაზნები და არ გაწმინდეთ იარაღი, ქრომირებული ლულაც დაზიანდება და ის არანაირად არ დაიცავს ამ მავნეზე მოქმედებისგან. სინამდვილეში ხა, როდესაც საქმე ეხება AR-15-ს, აქ ქრომირებას იმდენად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ვაზნები, რომლებიც ამ იარაღში გამოიყენება, კოროზიული არ არის, შესაბამისად, თქვენ შეგიძლიათ გაისროლოთ ამ იარაღიდან და გაწმინდოთ ერთ კვირაში და იარაღს კოროზია არ გაუჩნდება, იქნება ის ქრომირებული თუ არ იქნება ქრომირებული, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ქრომირებულ იარაღს აქვს მნიშვნელობა და მე რომ ვკითხოთ, არის აუცილებელი სამხედრო იარაღში, გამომდინარე იქიდან, რომ სამხედრო იარაღის ექსპლუატაცია ხდება ძალიან მძიმე პირობებში, მათ შორის მძიმე კლიმატურ პირობებში, მათ შორის მაშინ, როდესაც ჯარისკაცს არ აქვს შესაძლებლობა ყოველთვის გაწმინდოს იარაღი. სამოქალაქო იარაღში ქრომირებას არ აქვს არანაირი გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მაგალითად ეს იარაღი, რომელიც მე მეკუთვნის და ეს იარაღები, რომლებიც ჩემს გვერდით არის, არც ერთი არ არის ქრომირებული და არც ერთ ამ იარაღის პატრონს თავი არ სტკივა იმის გამო, რომ მათი იარაღი ქრომირებული არ არის. ეს ისევ და ისევ არის წმინდა სამოქალაქო მსროლელის თვალსაზრისით თეორიული საკითხი, რომელსაც არანაირი პრაქტიკული მნიშვნელობა არ აქვს. იგივე შავი ლულების დასაცავად შემიძლია ვთქვა, რომ როგორც წესი მიიჩნევა, რომ შავი ლულები უფრო მეტი თანდაყოლილი სიზუსტე აქვთ ვიდრე ქრომირებული იარაღს, გამომდინარე იქიდან, რომ ქრომის ფენა არაერთგვაროვანია ლულაში და ეს ნეგატიურად აისახება სიზუსტეზე, მაგრამ ესეც არის როგორ ასე ვთქვათ თეორიული განსხვავება, იმიტომ რომ თუ ეს სიმართლეა, მაშინ გამოდის, რომ ნებისმიერი ქრომირებული ლულა იქნება უფრო ნაკლებად ზუსტი ვიდრე ნებისმიერი შავი ლულა. ეს ასე არ არის. თუ ლულა ხარისხიანი არის, თუ ის კარგად არის დამზადებული და თუ ასე ვთქვათ ვაზნა სწორად არის შერჩეული, ესეთი ლულა იქნება და არის ქრომირებული, უფრო ზუსტი იქნება ვიდრე ვთქვათ შავი ლულა, რომელიც არ არის ხარისხიანად დამზადებული. ძალიან ბევრს უყვარს კამათი ლულის დამზადების ტექნოლოგიებზე, რომელი მეთოდი არის უპირატესი, რომელი არის უკეთესი, რომელი არის უარესი. ჩემი რმარწმენით ამას არანაირი პრაქტიკული მნიშვნელობა მსროლელისთვის არ აქვს, მით უმეტეს, როდესაც ლაპარაკი არის ესეთი იარაღზე, ანუ ტაქტიკურ კარაბინზე, რომლის გამოყენების მანძილი როგორც წესი არ ცილდება 300 მეტრს, ეს რაღაც შეიარაღებული კონფლიქტის ომის პირობებში, თავდაცვით იარაღში თქვენ უნდა ითვალისწინებდეთ, რომ ამ იარაღის გამოყენება მოხდება პრაქტიკულად სასაუბრო დისტანციებზე, აქედან გამომდინარე, არც მსროლელისთვის და არც იმისთვის, ვისაც თქვენ ასე ვთქვათ, ვის წინააღმდეგ თქვენ ამ იარაღს გამოიყენებთ, არანაირი მნიშვნელობა ლულის დამზადების მეთოდოლოგიას არ ექნება. ასე რომ მთავარია ლულა იყოს ხარისხიანი, მთავარია ხარისხიანი ფოლადი იყოს გამოყენებული და დამერწმუნეთ, რომ ეს ლულა თქვენ გემსახურებათ წლების და წლების განმავლობაში, ისე რომ თქვენ არასდროს თავს არ აიტკიებთ იმის შესახებ, ნაჭედი არის ეს ლულა თუ რამე სხვა მეთოდებით არის დამზადებული. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი თემა არის ტვისტი. ტვისტი არის, ანუ ის მანძილი, რა მანძილშიც ხრახნები ერთ სრულ ბრუნს აკეთებენ. ამ შემთხვევაში AR-15-ში წარმოდგენილი ტვისტები მეტწილად არის, წარმოდგენილი არის მეტწილად ორი ტვისტით, ეს არის 1 და 9, 1 და 7. აქედან რამოდენიმე წლის წინ 1 და 9 და 1 და 8 ტვისტი იყო ყველაზე გავრცელებული, ყველაზე უნივერსალური, ის ასტაბილურებდა, ადეკვატურად ასტაბილურებდა და ადეკვატურ სიზუსტეს უზრუნველყოფდა ტყვიებით, რომლებთაც წონა იწყებოდა 50 გრანიდან 69 გრანამდე და ბოლო დროს ძალიან უფრო მეტად პოპულარული გახდა 1 და 7 ტვისტი. 1 და 7 ტვისტი კარგად მუშაობს მძიმე გრძელ ტყვიებთან. იქიდან გამომდინარე თქვენ რისთვის აპირებთ ამ იარაღის გამოყენებას, მაგის მიხედვით ასე ვთქვათ უნდა მოახდინოთ ტვისტის არჩევა. თუ თქვენ ისვრით შორ მანძილებზე, თუ თქვენ გინდათ სროლა 300 მეტრის, 400, 500 მეტრის იქით, თუ თქვენ გინდათ ისროლოთ თუნდაც 1000 მეტრზე, ესეც შესაძლებელია ასეთი ტიპის იარაღით, მაშინ თავისთავად ცხადია თქვენ უნდა დაფიქრდეთ 1 და 7 ტვისტზე და ალბათ ლულაზე, რომელიც დამზადებულია უჟანგავი რკინისგან. თუ ეს არის თავდაცვითი იარაღი, თუ ეს არის ტაქტიკური კარაბინი, თუ თქვენ გეგმავთ
გაგზავნოთ, ამით უბრალოდ გახვიდეთ სროლა ისწავლოთ და ისროლოთ თქვა 100 მეტრზე ტიპიურ მანძილებზე, რა მანძილებზე ხდება ასეთი იარაღის სროლა, მაშინ 1.8 და 1.9 ტვისტი იქნება თქვენთვის აბსოლუტურად ადეკვატური არჩევანი და თქვენ არანაირი პრობლემა არ გექნებათ არც სიზუსტესთან, არც ლულის რესურსთან და არც რაიმე სხვა პრობლემები გექნებათ ამ იარაღის ექსპლუატაციისას. ლულების თემა რო გავაგრძელოთ, ტვისტის გარდა კიდე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ლულის პროფილი, ანუ მისი სისქე. თავდაპირველად მოგეხსენებათ M16 AR-1 იყო აღჭურვილი ძალიან თხელი ლულით. ასეთ პროფილს ეხლა ეძახიან ეგრეთ წოდებულ pencil barrels, ის არის თხელი ლულა, მთელი მის სიგრძეზე, ტიბჟირის ქვეშ, ტიბჟირის გარეთ ის არის თხელი და ამის მიზეზი იყო, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ის, რომ ჯარს უნდა და რაც შეიძლება მსუბუქი იარაღი. და შესაბამისად გამომდინარე იქიდან, რომ ეს იარაღი მეტწილად დამზადებულია ალუმინისგან, თავისთავად ცხადია, ლულის წონას საკმაოდ დიდი პროცენტი უჭირავს მთლიანად იარაღის წონაში. შემდგომ ტენდენცია იყო ისეთი, რომ ეს ლულები თანდათან უფრო სქელდებოდა და ეს ხდებოდა არა იმიტომ, რომ ლულას გააჩნდა არასაკმარისი სიზუსტე ან არასაკმარისი რესურსი. პირველ რიგში იმიტომ, რომ გაზრდილიყო მისი, ასე ვთქვათ, სამსახურეობრივი გამძლეობა, რომ ჯარისკაცს არ შეეძლოს, ასე ვთქვათ, მისი დეფორმირება, მისი დაზიანება. ერთ-ერთი ლეგენდის თანახმად M16 AR-ში ლულის გასქელება მოხდა იმიტომ, რომ გახურებულ იარაღს ხშირად იყენებენ როგორც უროს, როგორც საყრდენს და ხდებოდა ცხელი ლულის დეფორმირება და ამიტომ საჭირო გახდა ამ ლულის გასქელება. M4 ოჯახის იარაღებს რაც შეეხება, იქაც ეს ტენდენცია შეინიშნება, დაიწყეს შედარებით თხელი ლულიდან, შემდგომ მოხდა მისი გასქელება. მისი გასქელების მიზანი ისევ და ისევ იყო არა მისი რესურსი, უпростоრად იყო მისი რესურსი, მაგრამ ეს რესურსი დამოკიდებული იყო იმ ექსპლუატაციის თავისებურებებზე, რა ექსპლუატაციაშიც ეს იარაღი იმყოფებოდა. ყველაზე სქელი ლულა, რაც ჩვენ M4-ზე გვხვდება, არის ეგრეთ წოდებული SOCOM პროფილი, ანუ ეს არის ძალიან სქელი, ძალიან მძიმე ლულა და ეს ლულა გაჩნდა ამ იარაღზე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ სპეცდანიშნულების რაზმებში სროლის ტემპი სტანდარტული ვარჯიშების შესრულების დროს იყო ძალიან მაღალი, იარაღი ძალიან ხურდებოდა და აქედან გამომდინარე დადგა საჭიროება ამ ლულის გასქელების, იმისთვის რომ შესაძლებელი ყოფილიყო ხანგრძლივი ჯერებით სროლის შესაძლებლობა ასეთი იარაღით. ლულის პროფილს აქვს უფრო სხვა, ასე ვთქვათ, პრაქტიკული ნიუანსები, რომელიც თქვენ უნდა გაითვალისწინოთ. თავისთავად ცხადია, სქელი პროფილის ლულა იქნება უფრო მეტი თანდაყოლილი სიზუსტე ექნება, რაზეა საუბარი, მაგრამ ამავე დროს იქნება უფრო მძიმე. თუ თქვენ ლაპარაკობთ იარაღზე, რომელიც არის მსუბუქი და R-15-ის თავარი პლუსი არის ის, რომ ის არის მსუბუქი და ეს სიმსუბუქე თქვენ უნდა შეეცადოთ, რომ შეინარჩუნოთ. აქედან გამომდინარე, ტაქტიკურ კარაბინზე, ან თქვათ კარაბინზე, რომელსაც თქვენ იყენებთ, თქვათ დინამიური სროლისთვის, დინამიური შეჯიბრებისთვის, თუ თქვენ იყენებთ ამ იარაღს ლაშქრობაში სათრევად, ან გიყვართ უბრალოდ მიზანში სროლა, სტანდარტულ დისტანციებზე 50, 100, თქვათ 200 მეტრი. ასეთ შემთხვევაში ჩვეულებრივი ნებისმიერი პროფილის ლულა იქნება ეს pencil barrel-ი, ანუ თხელი ლულა, იქნება ეს featherweight-ი, რაც კიდევ უფრო მსუბუქი არის, იქნება ეს medium-ი, თქვენთვის არის აბსოლუტურად საკმარისი. თუ თქვენ ამ ლულას გამოიყენებთ ეგრეთ წოდებულ heavy barrels, ანუ scale ლულას, ხო, თავისთავად ცხადია, იარაღის ბალანსი დაირღვევა, სიმძიმის წონა გადაინაცვლებს წინ, თქვენ მიიღებთ იარაღს, რომელიცაც მანევრირება იქნება საკმაოდ რთული, ანუ გადატანისას ინერცია იქნება საკმაოდ მაღალი და აქედან გამომდინარე თქვენ ვერ გამოიყენებთ, ასე ვთქვათ, სიზუსტის იმ პოტენციალს, რაც გააჩნია scale ლულას, მაგრამ ამავე დროს დაკარგავთ იმაში, რომ მიიღებთ იარაღს, რომელსაც აქვს დარღვეული ბალანსი, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი ინერცია, ძნელად საკონტროლებელია და აქედან გამომდინარე ძნელად სათრევი არის და აქედან გამომდინარე თქვენ პრაქტიკულად ტყვილა უნდა ათრიოთ ეს მასა, ისე რომ ამ მასით განპირობებულ, ასე ვთქვათ, სიკეთეს თქვენ უბრალოდ ვერ გამოიყენებთ. ეს იარაღი არის შექმნილი როგორც ძალიან მსუბუქი და გამომდინარე იქიდან, რომ ეს იარაღი არის მსუბუქი, ეს ნიშნავს, რომ როდესაც თქვენ მაგაზე დააყენებთ, თქვათ, იქნება ეს ფანარი, იქნება ეს ოპტიკა თუ რამე სხვა მოწყობილობები, ეს იარაღი მაინც დარჩება შედარებით მსუბუქი. და აქედან გამომდინარე ლულის პროფილს ამიტომ უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ თქვენთვის უნდა გადაწყვიტოთ. თქვენ გინდათ თქვათ სიზუსტის ის პოტენციალი, რომელსაც შეიძლება ვერაზოს ვერ გამოიყენებთ, თუ თქვენ გინდათ მსუბუქი იარაღი, რომელიც ადვილი იქნება სათრევად და რომელიც თქვათ 2 საათიანი მარშის შემდეგ არ გიქნებათ სურვილი, რომ ხევში გადააგდოთ და მოიშოროთ და აქედან გამომდინარე, მხოლოდ ამ კონტექსტში უნდა დაფიქრდეთ იმ ლულის პროფილზე, რა პროფილს თქვენ გაწყობთ. თავისთავად ცხადია, როდესაც თქვენ ყიდულობთ ქარხნულ იარაღს, თქვენთვის გადამწყვეტი ალბათ, რა თქმა უნდა, არის ხელმისაწვდომობა, იმიტომ რომ ეს მოდელები არც ისე ბევრი იყიდება საქართველოში და ფასი. და ეს ფუფუნება არჩიოთ ის იარაღი იმ ლულის პროფილით, რომელიც თქვენ გინდათ, შეიძლება არ გქონდეთ, მაგრამ თუ თქვენ აწყობთ იარაღს პროექტს,
ანუ ჩამოგაქვთ ნაწილები და ასე თქვა შეკვეთით აწყობინებთ, მაშინ დაფიქრდით ამაზე, რამდენად თქვენ გჭირდებათ სქელი და მძიმელულა, იქნება თხელილულად თქვენთვის ბევრად უფრო მისაღები აღმოჩნდეს. შემდეგი დეტალი, რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, არის AR-15-ის საკეტი, იმიტომ რომ ეს დეტალი თამაშობს გადამწყვეტ როლს იმ საკითხში, რა საკითხსაც ქვია იარაღის საიმედოობა. კარგი იდეა იქნება და თქვენ სწორედ მოიქცევით, თუ ნებისმიერი იარაღის შეძენისას იქნება ეს აქ აწყობილი, იქნება ეს ძვირადღირებული იარაღი, თუ იქნება ეს დაბალფასიანი იარაღი, ანუ ხელმისაწვდომი კატეგორიიდან, დაშალოთ ეს იარაღი, გახსნათ, ამოიღოთ ეს საკეტი და შეხედოთ და დარწმუნდეთ შემდეგ რამეებში. პირველ რიგში იმაში, რომ ამ ბოლტის თავზე განლაგებული არის დამღა, რაც მეტყველებს დამღა MPI, რაც მეტყველებს იმაზე, ანუ ლათინური ასოები MPI, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ამ დეტალმა გაიარა შემოწმება დეფექტებზე და ეს მასალა, რომლისგანაც ეს დეტალი დამზადებული არის, არ შეიცავს რაღაც ბზარებს ან რამე შიდა დეფექტებს, რაც უზრუნველყოფს ამ დეტალის დიდ რესურსს. ასევე კარგი იქნება თუ დარწმუნდებით, რომ ამ შემთხვევაში საკეტის ჩარჩო შიგნიდან, აი ამ დეტალში, სადაც შედის საკეტის თავი, არის ქრომირებული და ასევე არის ქრომირებული ეს დეტალი, რომელიც არის დენტის აირების მიმღები. შიგნიდან ეს დეტალები უნდა იყოს ქრომირებული, რაც ისევ და ისევ უზრუნველყოფს უკეთეს საიმედოობას, უკეთეს მუშაობას და ხანგრძლივ რესურსს. თუ ეს არ არის ქრომირებული, ესეც არ არის ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი მინუსი, რის გამოც თქვენ ეს უნდა დაიწუნოთ, მაგრამ გამეორდები, კარგია თუ ეს ქრომირება აქ არის. ბევრად უფრო მნიშვნელოვანი თემა არის ეგრეთ წოდებული დენტის აირების მიმღების სტაკინგი, ანუ ბოლტების ხრახნების ფიქსირება ნაჭდევებით. ეს განკუთვნილი არის იმისთვის, რომ ეს დეტალი არ წარმოადგენს განუყრელ ნაწილს საკეტის ჩარჩოში, არამედ დამაგრებული არის ორი ხრახნით. ხანგრძლივი ექსპლუატაციის პირობებში, თუ ეს ნაჭდევები საიმედოდ არ აფიქსირებენ ხრახნებს, ეს ხრახნები მოიშვება. ეს ხრახნები რომ მოიშვება, მოხდება დენტის აირების წნევის კლება და ეს გამოიწვევს პრობლემებს საიმედოობასთან. აქედან გამომდინარე, თუ ეს ნაჭდევები არ არის, ამ ნაჭდევების შესრულება თქვენს შეგიძლიათ, ან შეგიძლიათ ხელოსანს მიუტანოთ, თხოვოთ და მან ეს შეასრულოს, როგორც წესი, დაბალი ფასის მქონე იარაღებში ეს ნაჭდევები არ არის სათანადოდ შესრულებული, მეგულისხმობ ქარხნულ იარაღებს, ხოლო თუ თქვენ ყიდულობთ იაფასიან საკეტს, როგორც წესი, იქაც ეს პრობლემა არის. მაგრამ ამის გამო დაწუნება ასევე არ ღირს, იმიტომ თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ეს საკეტი ამოიღოთ, წაუღოთ ხელოსანს, შეასრულოთ ნაჭდევები და ეს პრობლემა იქნება მოგვარებული. წმენდისას, მომსახურებისას კარგი არის, რომ ყოველთვის გადაამოწმოთ ამ ხრახნების მდგომარეობა. იმ შემთხვევაში თუ ეს დაეშვა, როგორც უკვე გითხარით, შეიძლება იარაღმა უბრალოდ გაჭედოს, ან შეიძლება ეს საერთოდ გაძვრეს და დაზიანდეს აპერი, ზედა რესივერი, რაც თქვენ ამ პრობლემის გამოსწორება შეიძლება საკმაოდ დიდი თანხა დაგიჯდეთ. შემდეგი ნაწილი, რომელზეც მინდა მოგიყვეთ, არის ქვედა რესივერი, ეგრეთ წოდებული ლოუვერი, რომელშიც შესაბამისად განთავსებული არის დამტვერსასროლი მექანიზმი, რომელზეც დამაგრებული არის ეგრეთ წოდებული მისი receiver extension-ი, ან რასაც ჩვენ ვეძახით ბუფერის მილს, რომელშიც ბუფერია განლაგებული. ამ შემთხვევაში მე არ ვთვლი, რომ რამე განსაკუთრებული ყურადღება მისაქცევი ან შესამოწმებელი არის ამ დეტალში. მოგიყვებით მხოლოდ იმას, რომ ეს დეტალი როგორც წესი მზადდება სამი მეთოდით. ეს არის ჭედვით და ფრეზირებით დამზადებული, ეს არის მხოლოდ ფრეზირებით დამზადებული და ეს არის შედარებით იშვიათი, რომელსაც პრაქტიკულად არავინ არ იყენებს, ჩამოსხმის მეთოდით დამზადებული. როგორც წესი ითვლება, რომ საუკეთესო ვარიანტი არის ჭედვით და ფრეზირებით დამზადებული, იმიტომ რომ სტრუქტურა ალუმინის ამ შემთხვევაში არის უფრო მყარი, უფრო ხისტი, დეტალი გამოდის უფრო თხელი, უფრო მსუბუქი, მაგრამ არა აუცილებლად უფრო მყარი. ფრეზირების მეთოდით დამზადებული რესივერები იმ შემთხვევაში ხდება, თუ ეს რესივერი არ არის სტანდარტული ფორმის, თუ ის განსხვავებული მოყვანილობა აქვს. არც ეს არ არის ცუდი არავითარ შემთხვევაში, სპეციფიკაციების მიხედვით დამზადებული ფრეზირების მეთოდით რესივერი ისევე კარგად იმუშავებს, როგორც ჭედვით და ფრეზირებით დამზადებული და შედარებით იშვიათი, რომელიც მე საქართველოში პრაქტიკულად არ შემხვედრია, მაგრამ ადრე აშშ-ში ხდება, ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდებოდა ეს რესივერების დამზადება, ეს არის ჩამოსხმის მეთოდით დამზადებული და ითვლება, რომ ის არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ნაკლებად ხარისხიანი, ნაკლებ რესურსიანი, მაგრამ რეალურად ეს დეტალი იარაღის მუშაობისას პრაქტიკულად არანაირ დატვირთვას არ იღებს, მისი დაზიანება და გაცვეთა შეუძლებელია, თუ რამე არ ჩაარტყით ამას ან ჩაქუჩი არ ჩაარტყით, ის არ გაფუჭდება. ასე რომ
სიმართლე გითხრათ, რამე განსაკუთრებულს უყუროთ აქ, დააკვირდეთ აქ და რამე შეამოწმოთ, ამას არანაირი აზრი არ აქვს, როგორც წესი ეს დეტალი თითქმის ყოველთვის თუ სპეციფიკაციებით არის დამზადებული, როგორც წესი ის არანაირ პრობლემას თქვენ არასდროს არ შეგიქმნით. დამტყმელ სასლეტი მექანიზმი ცალკე თემა არის. თუ ის არის უხარისხო თავისთავად ცხადია, შეიძლება პრობლემები გაგიჩნდეთ, თუ ის ხარისხიანი არის, ის 10,000-ობით გასროლას ისე გაუძლებს, რომ არანაირი პრობლემა თქვენ არ გექნებათ. განსაკუთრებულად მინდა ასევე თქვენი ყურადღება მივაქციო ამ დეტალს, ეგრეთ წოდებული castle nut არის, ეს არის ბუფერის მილის კანჩი. კარგ ტონად ითვლება, როდესაც აი აქ არის ნაჭდევი შესრულებული, რომელიც არაძლევს საშუალებას ამ კანჩს დაიძრეს სროლის დროს, ექსპლუატაციის დროს იქით-აქით დაიშვას და თქვენ ამ პრობლემების შეგექმნათ. მაგრამ რეალობაში ისევ და ისევ ამის გამო, ამ ნაჭდევის არსებობის გამო იარაღი არ უნდა დაიწუნოთ და რატომ? თუ თქვენ მაგალითად გინდათ დააყენოთ აქ ღვედის სამაგრი, ან თუ თქვენ გინდათ რაღაც სხვა ბუფერის მილი გამოიყენოთ, ან სხვა ტიპის ბუფერის მილი დაუყენოთ, ან კონდახი დაუყენოთ, მაშინ თქვენ წვალება არ დაგჭირდებათ, ამას დეტალს პირდაპირ დაუშვებთ და დაუჭერთ, ხოლო ელემენტარულად მისი დაჭერის ხარისხის გაკონტროლებაც არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ამიტომ კარგია თუ ეს ნაჭდევი არის, მაშინ თქვენ არ მოგიწევთ ამ დეტალის მდგომარეობის შემოწმება, მაგრამ თუ ის არ არის, არც ეგ არის დიდი პრობლემა. მაგალითად, ჩემ წინა იარაღზე, რომელიც ამ იარაღამდე მქონდა, ეს ნაჭდევი არ იყო და წლების განმავლობაში მე არც ერთხელ არ დამჭირვებია ამ დეტალის გადაჭერა. ასე რომ ამაზეც ზედმეტად თავი არ უნდა ეtkიოთ ამ დეტალს რაც შეეხება. თვითონ ბუფერის მილზე და ამით რომ დავასრულოთ ქვედა რესივერის ლოუერის მიმოხილვა, ვიტყვი ორ ამას, რომ როგორც წესი ეს დეტალი არის ორი სტანდარტის ეგრეთ წოდებული სამხედრო მილსპეკი და ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით და კომერციული განსხვავება მათ შორის არის დამზადების ტექნოლოგიაში და მე ამაზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ თქვენთვის არანაირი პრაქტიკული მნიშვნელობა ამ განსხვავებას არ აქვს. უნდა გაითვალისწინოთ მხოლოდ ერთი რამე. კომერციული, ეგრეთ წოდებული კომერციული ბუფერის მილი არის უფრო სქელი და შესაბამისად მაგაზე წავა ის კონდახი, რომელიც მიდის კომერციულ ბუფერის მილზე. შესაბამისად მილსპეკის ბუფერის მილზე წავა ის კონდახი, რომელიც გათვლილი არის მილსპეკ ბუფერის მილზე. წარმოებელი პროდუქტის აღწერილობაში, იქნება ეს მაღაზიაში, ყუთზე თუ ონლაინ მაღაზიაში ყოველთვის წერს, რა სტანდარტის არის მისი კონდახი და თქვენ ამის მიხედვით უნდა შეარჩიოთ თქვენი ამის მიხედვით უნდა შეარჩიოთ დეტალი. თუ თქვენ არ იცით წინასწარ რა სტანდარტის არის, მე სამწუხაროდ ზეპირად არ მახსოვს დიამეტრი, შეგიძლიათ ინტერნეტში მოიძიოთ, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, თქვენ არ იქნებით ერთადერთი, ვისაც ეს საკითხი აინტერესებს, ამიტომ ჩვეულებრივად შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ამის მიხედვით იხენძვანელოთ კონდახის შეკვეთისას, იმიტომ რომ ჩემი გამოცდილებით ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოცდილი დეტალი არის სწორედ კონდახი.